Sorit vixenebdi Schlöndorfis films, gamaxsenda cartuli mediași, ertertei colaze, este tizala dobre viacte, romel sulso tahmistin, igo ertertarak, velaze ratingul gada cemași, esaris maia satianis propili, omișim dgumga kete damza de buli gada cemai igo, rodesat sam canva studiași și moi oana psiretlovani baușui, romusat smada igo pa momistros, nangrebipși igo randeni mehniscan maulubași, Deda dacă argule cauda mama, dacă argule cauda da, amis şemdek băuşma şeit cu tala paraki. Mai este în mai şemu iguana studiaşi da did ecranze gaut sot xlam telis cadre biromeli sam băuşma camoiara. Da e xut zbuda masrom amoi xma. Devam dal propriu cien omişile bidevan cu şemu guerşi cien tida cevidam bătşon cu satmeli. Studiaşi ki axla gadesem isvalaze patara sumari şemu. Cala Goridanis, specialul ce-am avut de ce-am scos ca să-ți nu bați. Mărit mi-e vesel mult. Gica de pășu. Ახალი სამამულო ომის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული ისტორიაა. Მე არ მინდა ლიკა დავღალოთ ამ ამბების გახსენებით, ამიტომ ერთ დღეში დაკარგული ოჯახის ისტორიას ჩვენ თავად მოგიყვებით. Ახალი ტრაგედია უკმიროთ. Მაყურებელმა შეიძლება არც იცის რომ დაბომბვის დროს კეკოშვილებმა კიდევ ერთი ვაჟი დაკარგეს, როცა ჭურვი ჩამოვარდა, მერაბ და დათო კეკოშვილები ერთად თამაშობდნენ. Rusulma Nahma, Tamedit Lismera, Bisicot Hleim, Schorpla, Tormedit Lista, tot scoalit sim dresta i garga. Ce un vipo, ne-ți scoani važeți, ca o domarina. Sored mașin roca, goris da bum voda, i tvoroca, mama mli ca sarda, psicia i pana i mistis om kadar čenilico, trulia ducnob mada, mi-a nebmat koni, umtrosti važita i panes, suram izbaušta sahšida, dresi sa karista, pirole čehte, bata u sebi. Tato logiciu. Martva Guigulet, Quenscordit, Ela Zalian Ganovic, Tita, Ela Quenscordit, Gheorda. Mi Martva imedim abstrom, Gmerti, Kakmare, Taindit, Gheorda, Romelic, Condat, Da, Ola Pericarga, Tikneba. Zalian Guigulet, Lovaro, Muhoedit, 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 ეს სანახაობა მან გამართა იმისათვის, რომ რასაკვირველია ძალიან ბევრისათვის, ეს იყო ძალიან ასეთი სათუთი თემა, მძიმე საყურებელი, რასაკვირველია. ამ გადაცემაზე შემდეგ მთელი დღე და არა მომდევნო დღე, არამედ დიდი ხნის განმავლობაში ლაპარაკობდნენ, მაგრამ სამწუხაროდ არავინ არ აღშფოთდა, ძალიან ცოტა უფრო სწორედ, რომ იმ გადაცემაში ამ ბავშვის უფლებები არათუ დაირღვა, არამედ ამ ბავშვზე განხორციელდა პირდაპირ ძალადობრივი აქტი. Ბავშვი იყო 5-7 maximum, ძალიან პატარა ბავშვი იყო, რომელსაც მეტყველება ჰქონდა შეწყვეტილი პროტესტის ნიშნად, თუ ეს მართლაც შოკის შემდეგი პოსტტრავმული მდგომარეობა იყო, მაგრამ ბავშვმა დაიწყო ტირილი, ის მან მაინც არ დაილაპარაკა, მაგრამ მაია სათიანმა მისი სათუთი ხმით, როგორც მას ჩვევია, ჩაისვა ეს ბავშვი კალთაში და დიდ ეკრანზე ჩვენთან ერთად გაუცოცხლა ყველაფერი ის, რაც ამ ბავშვმა გამოიარა აგვისტოს ომის დღეებში. Ai ეს რაღაცნაირად უნდა იქნას შეფასებული მაყურებლის მხრიდან, უნდა იქნას შეფასებული, რომ ასეთი ძალადობრივი აქტების განხორციელება მსხვერპლზე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის ბავშვი იყო ერთმნიშვნელოვნად მსხვერპლი იმ ომისა, რომელიც მიმდინარეობდა აგვისტოში,
ეს არის მიუღებელი. Მე ასეთ დროს ხანდახან თანახმაც კი ვარ, რომ ასეთი რამე იქნას კანონით აკრძალული.